მოკლედ ესე იგი შვილო, შენი პაპინაცვალი მურტალი კაცი ყოფილა, არ უყვარდა სოფელში და იმიტომ გინდა რომ შამოში გააკეთო მთელი ეს პროცედურა. ხო, ეგრეა. პაატა გულიაშვილის იუმორისტული გუნდი კომედი არხზე წარმოგიდგენთ. მეზობელ სოფელში მოკვდა კაცი. შამო დაუთმეთ, რომ აქ უნდა გადაუხადოთ პანაშვიდები, რომ თავისმა ცოლმა ვერ გაიგო როგორი მურტალი კაცი იყო. აგერ! ჩაყარე ხინკალი მაგი დედაცვათირი პატ. აუ ბიჭო. მერეები მოვწვიოთ აქ. ყოველ შაბათ-კვირას. მასვენე საწყალი ბაბა შენი. არ მოусვენებიათ, მაგრამ მკვდარი გვყავს მაინც. ო. თედო ვაგდი აი ეგ თედო ჯინავს. ეხლა რო ეთერა მაგაი დაინახავს ჩემი სიდედრი. აი იქნება გაიყვეს თანა და გავსწორდე წელი. აბა, წამოვიდა ქალები. მოდი ქალ, მოდი. ეგეთი გაბრანჭული ხარ ხო შაგაგორო. მიდი, მიდი კაცო, მიდი ეგ ერთი. ტელესერიალი მიხო და მარო. დაუშვათ ეხლა ამი პატრონი რომ მოვა აქა და მაშინ გეეღვიძა რა, ხო იცი რა როგორ წახდება ხოლმე. არ ვიმჩნევ. რა უნდა ვქნათ ეთო ეხლა? ვინმე ამას ეყარა მიწა, მაგრამ მე ჩემ შვილსა ვერ დავიტირებ, მიხო ვერა. 201 რო დაგიმატო. ჭირი გეცე შენა. საწყალი. საწყალი. მოდი ბიჭებო, მოდი. ეს რა არის ბიჭო? გამისმინე გოგი, ცოცხალი ვარ, გოგი, ყუბო რა თმინდა, გოგი. ყველა. ყოველ შაბათ-კვირას საღამოს 8 საათზე მარილმოყრილი კახური იუმორი სერიალში მიხო და მარო კომედი არხზე.